რადიო იმედის ეთერშია გადაცემა აკრძალული ხილი. საუბრები სექსზე და არა მხოლოდ. აკრძალული ხილი. 16 წლამდე ასაკის მოზარდები ყოველი შემთხვევისათვის მოაცილეთ რადიო იმედებს. ბატონობა და ბატონობა რა სტრაფად გარბის ხოლმე არა ბატონო ზურაფეს ერთი კვირა თითქოს გუშინ აქ ვიყავი მე ესეც შეგძნებო მოვიდა მალე მოვა იცი მომავალ სამშაბათს რა დღეა რა დღეა უკმე დღეა ანდრია პირველწოდებულის ხსენების დღეა აჰა კარგია რომ შემახსენეთ მადლობა ძირფასო რადიო მსმენელებო მოგესალმებით რადიო იმედის ეთერში გადაცემა სახელწოდებით აკრძალული ხილი ჩვენ კი მისი წამყვანები გახლავართ მე ვარ დაფნა ჩემი თანაწამყვანი კი არის საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი ექიმი სექსოლოგი კარგად დაფიქრდით რას მიუნიშნებს ეს პროფესორი ზურაბ მარშანია კიდევ ერთხელ საღამშვიდობის საღამშვიდობისა დაფნა საღამშვიდობისა ძვირფასო რადიო მსმენელებო რამე თუ გადაცემა არის სექსზე და არა მხოლოდ აი არა მხოლოდ ნაწილს სექსზე ნაწილისგან ვერ გამოვყოფთ ასე რომ მოგიწოდებთ რომ 16 წლამდე ასაკის ბავშვები მოაცილოთ რადიო მიმღებებს მაინც ყოველი შემთხვევისთვის არაფერზე ისეც საუბარს აქ არ ვაპირებთ უბრალოდ მაინც 16 წლამდე გადაცემების რიცხვში შედის ჩვენი გადაცემაც შეგიძლიათ ჩვენთან დამეგობრება იმდენად რამდენად ჩვენი ინტერაქტიული გადაცემა გვაქვს შეგიძლიათ დაგვიმეგობრდეთ Facebook-ის გვერდზე რადიო იმედი აკრძალული ხილი და გაიგოთ ხოლმე რაზე არის ყოველ შემდეგი გადაცემა იმიტომ რომ ანონსები იდება ხოლმე გადაცემამდე ერთი დღით ადრე ასევე შეგიძლიათ მოგწეროთ მოკლე ტექსტური შეტყობინებები ეგრეთ წოდებული SMS-ები ნომერზე 9 1 7 7 8 მთელი გადაცემის განმავლობაში ბატონი ზურაბი გადაცემის მეორე ნაწილში ყოველ თქვენს კითხვას ყურადღებით მოისმენს და უპასუხებს 9 1 7 7 8 შეგიძლიათ ასევე კომენტარები დატოვოთ ხოლმე რამე თუ პირველ ნაწილში ჩვენ ვსაუბრობთ და რაღაც მუხერხულობის გრძნობა მიჩნდება მე პირადად რომ მხოლოდ ორი ადამიანი საუბრობს და მეტი არავისი ხმა აღარ გვესმის აქ და ერთობიან პერიოდულად მაგრამ მე მინდა მაინც რომ უფრო გააქტიურდეს ჩვენი საზოგადოება თუნდაც არა სექსზე საუბრის დროს იმიტომ რომ როდესაც სექსის ნაწილი იწყება იქ უკვე ძალიან არა ძალიან ბევრი SMS-ი მოდის ზოგიერ SMS-ს წაკითხოს ვერც ვაპირებ ვერც ვასწრებთ ხოლმე ამ გადაცემაში მაგრამ აი აზრიც ხო უჩნდებათ არა იმასთან დაკავშირებით რაზეც ვსაუბრობთ დღეს საკმაოდ საინტერესო თემა გვაქვს საკმაოდ საინტერესო და როგორც ანონსში Facebook-ზე ამოიკითხავდით ბატონ ზურაბს წინა კვირაში შეხვდა სწორედ რამდენიმე მსგავსი შემთხვევა და ჩვენ გადავწყვეტეთ რომ სავარაუდოდ ალბათ არის ეს თემა საინტერესო საქართველოს მოსახლეობისთვის ერთ კვირაში თუ რამდენიმე ასეთი შემთხვევა ესე იგი ეს უკვე რაღაცას ნიშნავს არა ზოგადადაც ვიცით რომ საყოფაცხოვრებო სიტუაცია, მდგომარეობა, ოჯახური გარემო ძალიან მოქმედებს სექსზე, ადამიანების სქესობრივ ცხოვრებაზე. სწორედ აი ამას ვუძღვნით დღევანდელ გადაცემას, ხო ბატონო ზურაბ? კი და იცით დღეს უფრო სპეციფიკა ის არის რომ ჩვენ მქონდა ერთი გადაცემა მქონდა მაგალითად აი მშობიარობა, ლოგინობის პერიოდი და სქესობრივი ცხოვრება და აი ბავშვი და აი ბავშვის თვითონ გაჩენა და სხვათა შორის ესეც სერიოზული ასე ვთქვათ ფაქტორია, რომელსაც შეუძლია გავლენის მოხდენა სქესობრივ ცხოვრებაზე და სექსის ჰარმონიულობაზე და დღეს ჩვენ ცოტა სხვა კონტექსტში განვიხილავთ ამას და ფიქრობ ძალიან საინტერესო კონტექსტში განსაკუთრებით საქართველოს ჩვენი ასე ვთქვათ ეთნოკულტურული თავისებურებიდან გამომდინარე. არა მარტო ჩვენი, მაგრამ ჩვენთან ეს რაღაცნაირად უფრო გამოკვეთილად წავე ფორმებს ატარებს, იცით? ეს არის თვითონ ოჯახის და ოჯახის წევრების როლი. ამ შემთხვევაში არასექსუალური პარტნიორები იგულისხმება. პირველ რიგში იგულისხმება ოჯახის სხვა წევრები, იმიტომ რომ მოიხსენებათ რომ ახალგაზრდების დიდი ნაწილი სამწუხაროდ ჩვენთან განსაკუთრებით მაგალითად განვითარებულ ქვეყნებში ეს პრობლემა პრაქტიკულად არ არის. იმიტომ რომ იქ ეკონომიკური განვითარების დონე საზოგადოებისა იძლევა იმის საშუალებას, რომ ახალდაქორწინებულები მარტო ცხოვრობდნენ. სამწუხაროდ საქართველოში ძალიან დიდ ნაწილს, მე არ მაქვს პროცენტულად
მათშორის აი კულევარო იყო გახსოვთ ილიონის კულევა. აი იქაც არ არის ეს აქცენტირებული. აი ახალ დაქორწინებულების რამდენი პროცენტი ცხოვრობს მშობლებთან? Მე ერთი რამ მახსოვს ბატონო, მე მახსოვს მაღალი პროცენტი ზოგადად ცალკე მცხოვრები ადამიანებისა, ახალგაზრდებისა, რომელმაც მე გამაკვირვა, ეს მახსოვს. აი ახლა დაქორწინებულები მე მგონი არ იგულისხმებოდნენ, ზოგადი უფრო ზოგადი კითხვა იყო, რომ ცხოვრობ თუ არა ცალკე. Ძალიან ბევრი იყო ცალკე მცხოვრები. Ну, რა არის იცით? იცით რატო მახსოვს? Მე მახსოვს ჩემი გაკვირვება. Მე ჩემი გაკვირვება მახსოვს. Და მე იცით რა მგონია ბატონო ზურაფეხა, არ მიწყინოთ ჩვენმა რადიო მსმენელმა, მაგრამ აი რაღაცა უზომოდ ძვირი ტელეფონების და მანქანების ყიდვას და ნემსის ყუნში გაძვენას, რომ ვიღაცას თავი მოაჩვენოს, ხო რაღაცით არჯობია ცალკე გადავიდეს, ცოტა გაიჭიროს და ქირით იცხოვროს. ქირით იცხოვროს, ხო, ვიდრე თავი შეაჭმევინოს. Madlumba, merz, binis, ijara, tbilisi. Mai bine, dabalia, zalia, merom. Zalia, dabalia. Ucoi, zalia, dabalia. Abednie, rot. Magram nu beurist tu segeți mi-o domnule, mă vicire că un gaguț grebea ne radio smenelebe gotvero, șeleba თქვენთვის დაბალია, თქვენთვის ბევრია. Ну ხა ჩვენი ხელფასიც არ არის რაღაცა ისეთი კოსმიური, თქვენ ნუ გეგონებათ, რომ ჩვენ სხვა განზომილებაში ვცხოვრობთ, ინფლაციის ნებისმიერი ხელფასის შეჭმა შეუძლია ჩემო დაფნა. Там ჩვენთან ისეთი ინფლაცია, ესე იგი გალოპირებული ინფლაციას უძახი. იცით რა, მე მგონია რომ დღეს ძალიან ბევრი არის, ну იმდენად რამდენად მშენებლობაა ძალიან ბევრი. გასაქირებელი ფართი შესაბამისად ბევრია. ბევრია კი. ბევრია და შერჩევა შეიძლება ყოველ შემთხვევაში. ბევრია, უბრალოდ შერჩევა ნამდვილად შეიძლება. იცით რა, აქ ბევრ პრობლემებთან არის ეს საკითხი დაკავშირებული, ამაზე ჩვენ ვისაუბრებთ. Ეს პრობლემა არა მხოლოდ ეკონომიკური ხასიათისაა სამწუხაროდ, აქ სხვა პრობლემებიც არის, იცით? მთლიანობაში ჩვენ შეიძლება ეს უწოდოთ სოციალური, იმიტომ რომ ამაში ეკონომიკურიც შედის, მაგრამ შედის კიდე სხვა საკითხები, იგივე მშობლებთან დამოკიდებულება, ხო? მიჯაჭულობა, ფსიქოლოგიური მიჯაჭულობა და განსაკუთრებით მამაკაცების. მამაკაცების მიჯაჭულობა დედებისადმი. დედისადმი, დიახ. Ех, да и зорет асети мгонда ძალიან საინტერესო კლინიკური შემთხვევა ეს. იქნებ მოგვიყვეთ თუ არის რა თქმა უნდა შესაძლებელი რომ მოგვიყვეთ. ხო, ჩვენ ხო სახელებს და გვარებს არ ვასახელებთ. არავითარ შემთხვევაში და ესე იგი. მე თქვენ დამაინტრიგეთ ძალიან ბატონო ზურაფ. ტელეფონში რომ მითხარით ისეთ სახეებით გავიდნენ ჩემი კაბინეტიდან. სხვა პაციენტებს უკვე შეეცოდათ და პრეტენზია აღარ ქონდათ. ასეთი რა თქმა და ფათაშორის პირველი შემთხვევა არისო, საკმაოდ არის ესეთი, ხო, მე არ ვიტყვირო, ხო, ყოველდღიურად არის და რამდენიმე და რაღაცა, მაგრამ აი ძალიან ტიპიური ესეთი გამოკვეთილი კლინიკური შემთხვევები მქონია ჩემ პაციენტებთან, როდესაც აი სწორედ პრობლემები ქორწინებაში და საქმე რაშია, იცით, როგორც წესი ეს პრობლემები ამოტივტივდება მერე, იმიტომ რომ ეს ადამიანები ცოლქრული წვილი მოდის, როდესაც აქვს სამედიცინო პრობლემა მას, ხო? აუშვათ, ну ამ შემთხვევაში ცოლქმული წვილი ჩემთან მოვიდა, ძალიან საინტერესო შემთხვევა, ალბათ მართლა უნდა აღწერო რა. ეს იყო მეორადი ვაგინიზმი. Просто ესეთი რამე არსებობს. არსებობს, როგორ არა. ესე იგი ეს იყო შემთხვევა, როდესაც ახალგაზრდა გოგონამ იმშობიარა დაურსულდა. დიახ. Da, მშობიარობის მერე კვლავ ჰქონდა ვაგინიზმი და არ ჰქონდა სექსი. ესე იგი ბავში ყავს, მაგრამ სექსი არა აქვს. Да, მე ინტერესო. აი ეს, ну, მანამდე ჩემთან არ უნკურნალია. სამი წელი ქორწინებაში იყვნენ. გადალახა მან ეს ვაგინიზმი თვითონ? იცით რა, საკმაოდ ძნელი განსასაზღვრია, იცით ესა, იმიტომ რომ აი ცალსახა პასუხი ვერ მივიღე. მე ესეთი შტაბეჭდილება მქონდა, რომ მაინც ეს იგი სქესობრივ აქტის ჩატარებას ახერხებდნენ მაგენი. ნუ რახან და იმიტომ რომ ნუ ძალიან ძნელი წარმოსადგენი ხა კი შეიძლება მოხდეს ვესტიბულარული კოიტუსის დროს, აი როდესაც დაუშვათ აი საშოსთან ახლოს ხდება სპერმის დამთხევა, მაგრამ ახლა მაინც ფიქრობ რომ რაღაცნაირად რაღაცა დონეზე მოახერხეს ეს გადალახვა, მაგრამ ფაქტი ის არის რომ განკურნება არ მოხდა, იცით? ამიტომ არის აუცილებელი ექიმის ჩარევა ყოველთვის ვაგინიზმის დროს. ესე იგი ესე იგი დამოუკიდებლად პრობლემის გადაწყვეტის, ასე ვთქვათ, მცდელობა
შეიძლება გარკვეულწილად მიუთითებს სიმამაცეზე ადამიანისა და ცოფული წყვილისა, მაგრამ ეს არ არის სწორი რელევანტური გადაწყვეტილება, ჯობია მკურნალობა ექიმთან და აი ესეთი უმკურნალებელი რო იყო, მშობიარობის მერე ვაგინიზმი განვითარდა, უფრო მეტად გაუარესდა მდგომარეობა და რეალურად მოვიდნენ ჩემთან სამკურნალო და მოვარჩინე. ესე იგი სექსი, ასე ვთქვათ, კალაპოტში ჩადგა. Orgasmebiც კი ჰქონდა გოგონას. Მაგრამ შევატყვე რომ მოვიდნენ სულ სხვა მიზნით. Ესე იგი, ვაგინიზმისგან განიკურნა. Სექსი რეგულარული და ხშირი იყო. Orgasmebiც ჰქონდა, მაგრამ კმაყოფილება არ იყო სექსისაგან და პარადოქსული ყველაზე უფრო ის იყო, რომ უკმაყოფილო იყო როგორც ქალი, ასევე მამაკაცი. Რითი იყო უკმაყოფილო? Სექსით. ღმერთო ჩემო. Ესე იგი, საერთოდ არ ჰქონდათ სექსი, იტანჯებოდნენ სამი წელი. Იმშობიარა, მერე ისევ ვაგინიზმიც. წარმოიდგინეთ რა ჯოჯოხეთი გამოიარა ამ ბავშვმა კაცო, ამ ცოლქმარმა უბრალოდ. მამაკაც ხო სექსი არ ჰქონდა რა. ყოველ შემთხვევაში, ნუ იმ ქალთან მაინც არ ჰქონდა. ხო, არა, ხოსთან ჰქონდა, ჩვენ არ ვიცით. არ ვიცით ახლა, მაგრამ არ ვთქვამ ჩემთვის ერთად იყვნენ. ხო და ესე იგი, საქმე რაშია? განიკურნა ყველაფერი, წავიდა ყველაფერი ნორმალიზაციის გზაზე. Da, იმის ნაცვლად რომ ყოფილიყო კმაყოფილება და ყოფილიყო რა ბედნიერება, ჩემთან შემოვიდა ორი უბედური ადამიანი. Რა საინტერესო. გამკურნებული. Ამ თემაზე გავაგრძელოთ მოკლე საინფორმაციო შემდეგ საუბარი, მე ჩვენს რადიო მსმენელებს უბრალოდ მესიჯის გამოსაგზავნ ნომერს შევახსენებ, ჩვენთან შეგიძლიათ კითხვა დასვათ ნომერზე 9 1 7 7 8 ნებისმიერი მობილური ოპერატორიდან და მისი საფასური არ აღემატება თქვენი ოპერატორის მიერ თქვენთვის შემოთავაზებულ ფასას, რომ დარჩით ჩვენთან, გამოგზავნით კითხვები და გადაცემის მეორე ნახევარში მოისმენთ მათზე პასუხებს. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. კლავ ეთერში ვართ, ისევ მოგესალმებით აღამომშვიდობის. ბატონო ზურაბ, ჩვენ უნდა დავუბრუნდეთ იმ საკითხს, რომელზედაც საინფორმაციო მომდევ საუბრობდით და ეს იყო ის წყვილი, რომელზედაც თქვენ გვიყვებოდით, ადამიანები, რომლებიც თქვენ მოარჩინეთ, რომლებსაც სქესობრივი ცხოვრება დაუბრუნდა ფაქტორად, ვერ ახერხებდნენ სექს. მიხედვით იმისა, რომ ნამშობიერები იყო ქალები. ბატონო ზურაბ, ძალიან რამდენიმე კითხვა არის შემოსული, რომ რა არის ვაგინიზმიო, ჩვენ გვეკითხებიან და რადიო მსმენელები ეტყობა ყურადღებით გვისმენენ და კითხვები აქვთ. გზა და გზა. იქნება ორი სიტყვა ხო? კი, კი. მაგ ხშირად გვითხოვს, მაგრამ ალბათ უნდა უფრო ხშირად ვილაპარაკოთ. ვაგინიზმი ეს არის ქალის საკმაოდ მძიმე სექსუალური დისფუნქცია, რომელიც არაძლევს საშუალებას ქალს კონდეს სქესობრივი ცხოვრება. ესე იგი, სქესობრივ აქტს ვერ ატარებს ქალი მარტივი მიზეზით, რომ სქესობრივი აქტის მცდელობის დროს, ანუ ასოს საშოში შეყვანის მცდელობის დროს, ვითარდება ქალის უნებლიეთ, რა თქმა უნდა, ეს ქალს კი არ უნდა, უნებლიეთ ვითარდება ეს, ну, სექსუალური, ფსიქოგენური სექსუალური აშლილობა, ვითარდება საშოს კუნთების სპაზმი. Да ისეთი ძლიერი სპაზმი. Ძლიერი სპაზმი, რომელიც ესე იგი ტკივილთან ერთად არის, ასე ვთქვათ, შეწყვილებული არის ტკივილთან და კიდევ ამ დროს როგორც წესი არის თვითონ აი სქესობრივი აქტის ძალიან ძლიერი შიში. კოიტოფობია ქვია მაგას რა და რეალურად ესე იგი შეუძლებელია რა ასოს საშოში შეყვანა და სქესობრივი ცხოვრების წარმოება და ეს ცვლობით გრძელდება ხოლმე. მე მქონია ყოლია პაციენტი, რომელიც განიკურნა და 10 წელი იტანჯებოდა, 10 წელი არ ქონდა სექსი მართა. Да, ну а ესეთი შემთხვევა იყო და განიკურნა წვილი, ქონდა საკმაოდ, ну, ასე ვთქვათ, ნორმალური სექსი, მაგრამ მოვიდნენ რაღაცა დროის მერე ამ განკურნებიდან და მოვიდნენ უბედურები და მე დავიწყე, ესე იგი, გარკვევა, რაშია საქმე. რაშია საქმე, იმიტომ რომ მე მივხვდი, რომ აქ სამედიცინო პრობლემა არ იყო, აქ რაღაცა სხვა პრობლემა იყო. და აღმოჩნდა ზუსტად ესე იგი ყოფითი პრობლემა რა და პრობლემის თავში იყო დედამთილი. საერთოდ როგორც ფრანგები იტყვიან ხოლმე შერშელა ფამ, ესე იგი ეძებე ქალიო რა და ну უნდა ქალი გვეძებათ, გვეძებნა. სხვადასხვის ესე იგი მე მახსოვდა რომ ეს ახალგაზრდები ცალკე არ ცხოვრობდნენ, ცხოვრობდნენ ბიჭის მშობლებთან,
Da, aghmochta ro problema aris dedamtili da, dedamtilsa da rzals shoris, nu praktikulat iqo, nu, ase vtkat, seriozuli gaugebroba da. Amiti zalyan uqmaqopilo iqo kmari. Da kmari zainteresu pirovneba iqo zalyan im martivi mizezit, rom is gaizarda ojakhshi, sadats iqo ertadeti mamakatsi. Ertadeti mamakatsi rogor debi qavda marto. Ეს ძალიან ისეთი მძიმე სურათია ხოლმე რა საერთოდ რა მარტო დები დედა დები და ერთი ბიჭი ის ბიჭი ნუ ხო იცით ვინ ხდება რა ღმერთი ნუ საქართველოში ეს ისეთი ატარებენ ფაქტიურად საქართველოში ესეა ეს სხვა ქვეყნებში ქალის კულტია ჩვენ ტრაბახობთ რომ ჩვენ ვეფხისტყაოსანი და ქალის კულტი და თამარ მეფე და ჩვენთან არის მამაკაცის კულტი მამაკაცის კულტი ყველა მამაკაცი საქართველოში, ვისაც არ აყავს ბიჭი, თავს თვლის დაჩაგრულად, ხო? ესე არ არის? ნამდვილად ესეა. Da, შესაბამისად, ეს მე მიყვერს რატომ, მაგრამ მე არ მესმის იმ ადამიანებს, მაგრამ ასეა კი. ჩვენ ქვეყანაში ასეა, ჩვენ კულტურაში ასეა. Ეხლა ბოდი, ნუ დავიწყებთ ეხლა სხვა კულტურებთან შედარებას და შეფასებას. სხვა ბელ კულტურაშიც ასეა. არის, რატომაც არა, რატომაც არა. ეხლა რო თქვა, რომ ჩვენ გამონაკლისი, ხო, გამონაკლისი არა გვაქვს, მაგრამ ნუ იქ ეს დაკავშირებული არის დაუშვათ რაღაც ინტერესებთან, დაუშვათ შეიძლება ეკონომიკურ ინტერესებთან, შეიძლება ნუ აი ეს საერთოდ დამახასიათებელი არის, აი როგორ გითხრათ, არა, სამიწათმოქმედო კულტურის, აი ფეოდალური კულტურისათვის არის, აი ჩვენ ჩვენ ამ ფეოდალიზმიდან ვერ გამოვედით დაფნა რა. ისევ შუა საუკუნეებში ვართ რა. მენტალურად არა, ჩვენი მენტალობა ისევ შუა საუკუნეებრივია რა. აი მე ძალიან წუხვარ ამას რომ გამოვთქვამ ჩემ მოსაზრებას, რომ მე შეიძლება ბევრისთვის სადავო იყოს. არ ბევრისთვის მიუღებელი. მიუღებელი და არ ვაპირებ მე დავას და პოლემიკას ამის თაობაზე. Მაგრამ ნუ ჩემი აზრი ასეთია, მე ხო მაქვს უფლება მქონდეს ჩემი აზრი და აი ეს ესე იგი მამაკაცის კულტი ხო? აი ეს ზუსტად მხედველობაში მაქვს შვილი რა. ეს აი ამის გამოხატულებაა რა და ცხადია ახლა ნუ ვინ არის ამ კულტის ყველაზე ასე ვთქვათ მაკულტივირებელი რა მაპატიეთ ამ კალამბურისთვის. Деда, ხო? რა თქმა უნდა. Da, ai, როდესაც შემოდის რძალი. Უკვე ესე იგი ხდება საჯილდო ქვა ეს შვილი, ხო? დედას ხო ეჩვენება, რომ რძალმა შვილი მას მოსტაცა. დიახ. ესე იგი რძალი მისი მტერია, ხო? რძალი კიდე უყურებს, რომ აი დედასთან ძალიან მიჯაჭული არის შვილი, ბიჭი. Da, și să vom visa tai midi se seti brzolar, tu e un samcodros a si tot slob. Chiar și tu, tu când ai ghidat se seti mzgavsi istorie, biro magalitat deda uzoboda loginshi ahalcol ahal cheuglebulebs ro shvils logini gavutbo. Kamigonie. A da deda ro bichs banda 25 zlamd tavis khelit ro abanavda. Kamigonie. Kamigonie. ეხლა რო ვთქვა რომ ახლა ჩემ პაციენტებში ეგრე იყო არ ყოფილა. ხო, ყოველ შემთხვევაში მეც გამიგონია და მე მგონა რომ რაღაცა ის არის მითიური ამბებია და რახან თქვენს გაგიგონია. გამიგონია და ეხლა რა არის იცი? საერთოდ ეს აღიარება ე რაღაცნაირად, აი რაღაცის აღიარება, რისი აღიარებაც უხერხულია. ძალიან ახლობელ ადამიანებთანაც კი და ოჯახის წევრებთანაც, ექიმთან ამისი აღიარება ხდება ხოლმე რა. Ну, она марто ექიმთან ეს ხდება, მოძღვართან ხდება, ფსიქოლოგთან ხდება, სხვა ისეთი პროფესიის ადამიანებთან, რომელთანაც ექიმებთან, პროექსებთან, ექიმებთან, რომ მეტად უნდა იყოს წესი. პლატეგრი არ არის, ხო, ეს საინტერესო მონაცემები არსებობს მაგისი. პლევის, სოციოლოგიური პლევის და ეხლა საქმე რაშია? ამას ქვია coming out არის ესეთი აღიარება, coming out. ეს იგი აღიარება არის შინაგანი რაღაც აღიარება, რა ადამიანს აი რაღაცა ტანჯავს და ეს გამოგიტყდა თამაში რა. ეს განსხვავდება ცოდვის აღიარებისაგან, ეს განსხვავდება მაგალითად რაღაც დანაშაულის აღიარებისაგან, ხო? ეს სხვა რაღაცა აღიარებაა. Ну, ეს ეხება მაგალითად ზოგჯერ სექსუალურ ორიენტაციას. ეს ეხება ზოგჯერ რაღაცა პრობლემას დაუშვათ, ხო? რაც მას ქონდა და აწუხებს დაუშვათ. შეიძლება ეს იყოს რაღაცა ეპიზოდი თუნდა სექსუალური ძალადობისა და უშოთ ოჯახის წევრის მხრიდან და შემდეგ. ხო და აი ესეთი coming out-ები ხა მე მაინც ხშირი არ არის რა.
ფოტოშორის. Არ არის ძალიან ხშირი, თუმცა ახლა მე ჩემ პაციენტებში უფრო ხშირად ვახერხებ მაგას და აი ამ შემთხვევაშიც აი მოხდა ესეთი რაღაც, აი მოხდა ესეთი აღიარება და მოხდა ამ პრობლემის ასე ვთქვათ აქტუალიზაცია, რა იდენტიფიცირება მოახდინე ამ პრობლემის ერთი ასე ვთქვათ პლატ ერთი საათი არ გამოვიდა, მეტი გამოვიდა და ძალიან ბევრი პაციენტი მელოდებოდა და როდესაც ეს წვილი 2 საათი იყო ჩემთან არავის ხმა არ მოუღია, პროტესტი არავის არ გამოუთქვია. უბრალოდ შემდეგი პაციენტი, რომელიც შემოვიდა, ესეთი რაღაცა მითხრა, ბატონო ზურაბ, 2 საათი გელოდებოდითო, მაგრამ იმდენად მძიმე პრობლემა ქონდა ალბათ ამ წვილსო, რომ გაგებით მოვიკიდეთ ყველა, ვინც გარეთ ველოდებოდითო და ველოდებით ეხლაც. ესე იგი, აი ესეთი პრობლემა იყო და ხაი რა არის გამოსავალი ესეთ სიტუაციიდან? Რა არის გამოსავალი? გამოსავალი არის ერთადერთი. ერთმანეთისკენ სვლა. ერთმანეთის მიტევება. ერთმანეთისადმი, აი ლაპარაკი არის ამ შემთხვევაში რძალსა და დედამთილზე. ერთმანეთისადმი სიყვარულის გამოვლენა, რაც არ უფრო ძნელი უნდა იყოს ეს და მე უთხარი ამ გოგონას ურჩიე რა, აი ურჩიე ერთი რაღაცა. აი აუცილებლად მე ვთხოვე სახში რომ მისულიყო, პირველი რასაც გააკეთებდა დაეძახა დედამთილისთვის დედიკო. როგორო დედიკო, მე დედას მარტო ჩემ დედას ვეძახიო და დედას დედა ეძახე მეთქი და დედამთილს დედიკო დაუძახე. ძალიან მოეწონა ეს იდეა. ძალიან აგრესიული გავხდებოდი მე ამ შემთხვევაში. გეცემოდით და ეს იგი არა, ხოჩო ის გოგონა გაგებით მოეკიდა, ესე ახტოვანებული დავჭი და ნუ ბიჭი ხო ბედნიერი იყო რა და აი როდესაც გადიოდა მეუღლე ბიჭი ესეთი რაღაცა მითხრა რა. ესე იგი კარგი ჯანსაღის სქესობრივი ურთიერთობა მეუღლესთან გადის დედამთილზე. ესე გამოდის. იცით რა, არის ესეთი გამოთქმა, მე უთხარი ხოთაშორის მცოფლო წყვილს, ხო გაიგონიათ ესეთი გამოთქმა მეთქი რომ აი ხალს უთხარი ხალს, ესე იგი მამაკაცის გზა მამაკაცის გულზე კუჭზე გადის. კუჭით გადის, ხო? კარგად უნდა აჭამო მამაკაც რა და გემრიელად და გათავებულია საქმე. იცით რა, ეს რა თქმა უნდა სწორია, მაგრამ არანაკლებ სწორი, შეიძლება უფრო სწორი არის, რომ მამაკაცის გულისაკენ გზა მიდის დედის მეშვეობით. აი მე მინდა ყველა ახალგაზრდა გოგონას დაქორწინებულ სურჩიო განსაკუთრებით თბილად მოექცნენ მეუღლის დედას, რომ იპოვონ ასე ვთქვათ გასაღები ქმრის გულისაკენ. და მე არ დამავიწყდება იმ ბიჭის კაცისკროვნებული სახე რა, როგორ გადიოდა ჩემი კარი, რა ბედნიერი იყო რომ გადიოდა რა. და თქვენ გჯერათ ახლა რომ სახში მივიდა და დედამთილს დაინახა თუ არა და შეეგე და უთ დედიკო. და მე მაინც მჯერა. და ის ქალი შოქშია და ვერ გამოდის და წვეთებს სვამს. მე რა კარგია? რა კარგი ეს ბედნიერება რა, რა. მოდი წავიდა ესეთი რა ქვია ანჯღრეული სიფათით მოვიდა სახში და დედიკო გაბადრულა და ის ქალი გაგიჟდებოდა. აი ისეთ რა ეს ხო გარღვევაა. გაცილებით მეტ კითხვას გააჩენდა ხა როგორ მიდიოდა არ მომწონდი და მოვიდა და დედიკოდა შემოგახდა კისერს. იცით არავითარი კითხვა. იცით საქმე რაშია რა. ქალის ფსიქოლოგია ცოტა მამაკაცის ფსიქოლოგიისგან განსხვავდება რა. ამ შემთხვევაში ლაპარაკი არ არის დაუშვათ ნუ ეჭვიანობაზე ამ სიტყვის ტრადიციული გაგებით რა. ეჭვიანობა, აი საერთოდ ეჭვიანობა, ადამიანისადმი ეჭვიანობის ქალს ჩვევია საერთოდ ადამიანისადმი უფრო პოზიტიური დამოკიდებულება აპრიორი ვიდრე მამაკაც. ბატონო ზურა, ძალიან პატარა სარეკლამო ჭრილი გვაქვს და შემდეგ დაუბრუნდებით. რადიო მსმენელებს კი შევახსენებ, SMS ნომერია ჩვენთან გამოსაგზავნი თქვენი კითხვებისთვის 9 1 7 7 8. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. კიდევ ერთხელ მოგესალმებით საღამოშვიდობის ძვირფასო რადიო მსმენელებო. მე გახლავართ დაფნა. მიმყავს გადაცემა სახელწოდებით აკრძალული ხილი და არ ვარ სტუდიაში მარტო, არა იმიტომ რომ სტუმარი მყავს, არამედ ჩვენ ერთად მიყვავს გადაცემა მე და ბატონ ზურაბ მარშანიას. ის კი გახლავთ საქართველოს სამედიცინო სექსოლოგიის საზოგადოების პრეზიდენტი, ილია სახელმწიფო უნივერსიტეტის სრული პროფესორი, საქართველოს საბუნებისმეტყველო მეცნიერებათა აკადემიის ნამდვილი წევრი, ექიმი სექსოლოგი პროფესორი.
ჩვენ სულ გახსენებთ ხოლმე და ამ საათში აუცილებლად უნდა ვთქვა, ეს გადაცემა უფროსებისთვის არის და უმორჩილესად გთხოვთ 16 წლამდე ასაკის მოზარდები მოაცილოთ რადიო მიმღებებს. ჩვენ ზარი გვაქვს ეთერში, ბატონო ზოროფ, ვერც კი მოვასწარი ტელეფონის ნომრის გამოცხადება. Tumsa radio imedis telefonis nomrebi albat itsian ukve smenelobma zepirat. Mogesalmebit sagamshvedobis. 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 Tkveni akhali da ertgli smeneli var me. Sasiamono. Zalyan kai gadatsmebi kot sakirboroto tema dghevandeli. Da me ager magaliti iqo moqvanili ert-erti tsqilis. Da me piradat ai chemagalidze minda moiqvano chemi magaliti asotkat. ყოველთვის ოჯახის წევრები ხშირად არის, ასე ვთქვათ, ხელი შემშლელი ჰარმონიულ სექსუალურ ურთიერთობაში. ძალიან ხშირად, არა ყოველთვის, მაგრამ ხშირად. აი ჩემ მაგალითზე, მაგალითად, როდესაც ჩვენ მარტონი ვართ სახლში, მე და ჩემი მეუღლე, მაშინ გვაქვს ძალიან მაგარი და ჰარმონიული სექსი. ხოლო როდესაც ოჯახის წევრებით არის გადავსებული სახლი, მაშინ ცოტა რაღაც უხერხული მომენტი არის ყოველთვის. და გამოსავალი ეს დასაწყისში იყო ნახსენები. Ცალკე ცხოვრება, ეს არის ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, ოქროს გამოსავალი. რომ წვილმა იცხოვროს და იზრუნოს პირველ რიგში, რომ ცალკე გადავიდნენ საცხოვრებლად. ძალიან ბევრი პრობლემა იხსნება ამ შემთხვევაში ოჯახის წევრებთან, ასე ვთქვათ, კონფლიქტი აღარ არის უკვე ისე. უკვე მე მიდის როგორც სექსუალური, ასე სხვა ცხოვრების სხვა პრობლემების უფრო დადებითად ხდება მათი გადაწყვეტა. არა, ბოლოს და ბოლოს მოგენატრება ოჯახის წევრი და ეს უფრო სასიამოვნო გრძნობა, ვიდრე რომ მოგენატრება. დიახ, უფრო ხასდება, რაც უფრო იშოთად ხედავ, უფრო უყვარდებათ ერთმანეთი, უფრო ენატრებათ და ბევრად უფრო აი ეს რაღაცნაირი გამოსავალია რა. და საერთოდ რუსებს აქვს გამოთქმა: "ტრეცი всегда лишний", ვიტყვია. გაჩნიშან სადაო როგორებს ვინ როგორ უყურებს? მადლობა ზარისთვის. კარგი, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ხოლოდ უნდა დავეთანხმოთ ნამდვილად, აი, როდესაც აი ჩემი რეკომენდაციაც აი მაგწვილისადმი, რა თქმა უნდა, პირველი იყო დედიკო და უძახე და სიტყვა და სიყვარული, რა თქმა უნდა, რა. მაგრამ მე ყალბი როა. არა, არ არის ყალბი. ეს არ არის ყალბი და საერთოდ ადამიანი, როდესაც ყალბად რაღაცას ეუბნებიან, უნდა ხვდებოდეს. მიხვდება ის ქალი, ახლა რომ დედიკო მოვიდა ეს რძალი და ალბათ არ უნდა უთხრას რა, უნდა უთხრას გულით რა. უნდა შეიყვაროს. მაგრამ ესე იგი რა არის იცით, კარგი თქმას კარგი გამგონიც უნდა. აი ჩვენ რამდენიმე მივიღეთ რეპლიკა, რომ აი ყველანაირად ვცდილობ, მაგრამ ვეთანხმები 100%-ით რა. ვეთანხმები სამწუხაროდ, ესე იგი არ არის შვიათი არც ჩვენთან, არც არსად, როდესაც ცდილობს ადამიანი რაღაცნაირად აი სიკეთე დათესოს, კეთილშობილად პატივი მიაგოს რა ადამიანს. აი უფროსი ადამიანი, დედამთილი უფროსი არ არის? და ნებისმიერი უფროსი ადამიანისადმია რა პატივის მიგება, თუნდაც აღმატებულ ხარისხში მიმართვა. რა არის მაგაში ცუდი? რა არის ცუდი მაგაში? და რატომ უნდა იქნას ეს აღქმული და უშოთ აი ამ თუნდაც ამ აღმატებული ხარისხით, აღმატებული ხარისხის ობიექტის მიერ რატომ უნდა იქნას აღქმული როგორც პირფერობა და როგორც სიყალბე? არა. არა, უბრალოდ რა არის იცით, არის ესეთი ანდაზა, რომ ყველა ფიქრობს სხვა ადამიანზე თავისი საზომით, თავისი გაფუჭებულობის ხარისხის მიხედვითო რა. და გაფუჭებული ადამიანი ყველაფერში სიყალბეს ხედავს და ყველაფერში ხედავს ხაფანგს, ყველაფერში ხედავს ეჭვს. ნუ ამ თემაზე უხერხულია რა თქმა უნდა საუბარი, მაგრამ ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ არაფერი სიყალბე არ იქნება ესა. და საერთოდ რა არის იცით, აი კიდე ერთი ანდაზა უთხარი მე მწყვილს, ესეთი ცნობილი გამოთქმა რა. ეს ხო უბრალოდ ცდილობის საკითხია, ხო თავაზიანობის საკითხია, როდესაც ადამიანს შენ აი რაღაცა პატივს მიაგებ, უფროს ადამიანს, ესე იგი საყვარელი ადამიანი, საყვარელი მეუღლის დედას პატივის ცემით რომ მოეპყრობი, ტკბილ სიტყვას რომ ეტყვი, ეს არ არის თავაზიანობის გამოვლენა? ამაში არის რამე ცუდი? რა კულტურულად უნდა მოიქცეს ყველა, ბატონო ზურაბ? არ არის ცუდი ამაში. დედიკოს დაუძახებს თუ ქალბატონოს თუ თქვენობით დაელაპარაკება? თუნდაც ახლა დედიკოს დაძახება ხო არის გარკვეულწილად თავაზიანობის გამოხატულებას, გარკვეულწილად და კი, მაგრამ მე პირადად ვეცინავდი. ვიცი ახლა, ნუ ახლა არის ახლა ფსიქოლოგიური ბარიერები და ახლა ესეა, ხშირია ყველაფერი, მაგრამ
Mem shevaxsen erti tsnobili amotkma da me mida es gamotkma akhlats eterchi aso vtkat gavi meoro. Araperi imaze iapi arghirs da imaze tsviri imaze iapi arjdeba da imaze tsviri arghirs rogoris tavazianoba. Განვაგრძობ საუბარს სამწამიანი რეკლამის შემდეგ. Და მოგწერა 9-1-7-7-8. აკრძალული ხილი დაფნასთან და ზურაბ მარშანიასთან ერთად. აკრძალული ხილი. რეკლამა რადიო იმედში 233-159. Компания Митана, лидери საქართველოს ხორც პროდუქტების ბაზარზე, წარმოგიდგენთ ახალ პროდუქტს. Ოჯახური რეცეპტით დამზადებული ნამდვილი მეგრული კუბაბი. Მიირთვით და ისიამოვნეთ. Митана, სწორი არჩევანი. ახალი სუპერმარკეტი თბილისში, მარშალ გელოვანის 36. ოჯახი ირჩევს La Family's. Developerული კომპანია G21. შეიძინებინა ბათუმში, ყველაზე ახლოს ზღვასთან, $18,325-დან და მომავალი ზაფხული გაატარე შენ სახლში. დაგვიკავშირდით 557-15-22-55. G21. იგრძელით მომავლის უპირატესობა. Gatoxeb tkvem opidorebshi tkilili simdzimian sheshupeba. Es kronikuli venuri daavadeba da dauqomnebliv moitkhovs mqurnalobas. Tkven desaciroebat preparati Detralexi. Franguli preparati Detralexi 2 tableti dgheshi strafad mogixnit qela simptoms da gagiumjobesebt tskhovrebis kharisks. Gamoqenebis es gaetsanit instruktsiats. Verditi moulenebis shesakheb detaluri informatsiis misakhebat mimartet egims. Kapelis sakhlik tavazobt. Espanur firma Xeis samzareuluebs. Sauketeso evropul keramikul filepsa da keramogranitebs. Spalers, karebs, laminirebul iataks, saunebs, hidromasajian abazanebs da santeknikis aksesuarebs. Kapelis sakhli, Tbilisi, Kavtaradzis 27. Radio Imedis, sareklamo samsakhuli 233-159. Akrzaluli khili, Dafnastan da Zurab Marshaniastan ertad. Განვაგრძობ საუბარს და გადავდივართ SMS-ებზე უშუალოდ. ბატონო ზურაბ, მე ყოველთვის ვიცავ რიგითობას, მაგრამ მინდა რომ აი ამ SMS-ით ერთ-ერთი ბოლო SMS-ია, უნდა გამოვყო და ამით უნდა დავიწყო ეს ნაწილი ჩვენი გადაცემის. საღამო მშვიდობის მოგესალმება რადიო მსმენელი, საქართველოში ვაგინიზმის სულაც არ მიკვირსო გწერს, ქართულ ქალს და კაც ხომ ოდითგანვე ჩაესმის მშობლებისგან, მეზობლებისგან და ასე შემდეგ, რომ თუ სექსის სურვილი გაქვს, ეს იგი ბოზი ხარ უკაცრავად გამოთქმისთვის. Стили да цурля. Амდენი ფსიქოლოგიური წნეხის შემდეგ რომელ ორგაზმზეა საუბარი? მაპატიეთ, მაგრამ საქართველო არის ქვეყანა, სადაც იციან გამრავლება, მაგრამ არ იციან სექსი და უცოდინარობიდან გამომდინარე ვერ წვდებიან სექსის არს და მნიშვნელობას. ამ ყოლაფერს კი მოძდევს ფუფ ჩინელი, ფუფ ინდოელი, ფუფ ზანგი, გადიძაღლო აქედან და ეს ჩემი ნაგავი არ არის. აი ყოლაფერში ვეთანხმები რადიოს მენელს, შესანიშნავი კომენტარია, ობიექტური სამწუხარო თუ ჩემ და სამწუხარო და მის და მე უფრო ტკივილი დავინახე ამ კომენტარში ვიდრე რაღაც დაუშვათ სიხარული ამ ჩვენი მანკიერებათა გამო. მაგრამ ერთ რამეში არ დავეთანხმები. Ცოტა უფრო დავამძიმებ სიტუაციას. არც გამრავლებაში არ ვარ გივართ. ჩვენ დემოგრაფიული კრიზისის სახეზეა და ხშირად მდგარ ვარ სხვათაშორის დეპოპულაციის საფრთხის წინაშე. დღესაც მდგავართ. Адрес ვიდექით, ასე რომ სულ არა ვარ წარმატებულები გამრავლების დარგში. ეს სამწუხაროდ ილუზია, რითაც ჩვენ თავს ვიტყუებთ რა. Და დანარჩენი სექსთან მიმართებაში 100% ვეთანხმები. Შემდეგი რადიო მსმენელის SMS-ი. წელი და 4 თვეა დავშორდი მეუღლეს. ვარ რელიგიური, ბატონო ზურაბ. ახალ ურთიერთობაზე ზედმეტია ფიქრიც კი. არავისით ვინტერესდები, ამიტომ ხომ არაფერი მელის ცუდიო. Да, ყველა ადამიანი თვითონ აფასებს რა, ადმისთვის ცუდი და რა არის კარგი. ალბათ ფილოსოფიურად უნდა შეხედოს ამ საკითხს რა. Და ზედმეტი რატო არის ახალ ურთიერთობაზე ფიქრი, ეს მაინტერესებს. Რომ არასდროს არ უნდა გათხოვდეს და არასდროს არ უნდა ნაბოდოს. ადამიანი ჯერ ერთი რელიგიურად ცხოვრობს რა, ქალბატონი, რომელსაც დიდ პატივს ვცემ და მისასალმებელია ყველანაირად, მაგრამ ერთი კითხოთ რა, ქრისტიანული რელიგია როდის მერე კრძალავს მეორე ქორწინებას? არ კრძალავს. Და სხვათა შორის განქორწინებაც დაშვებულია რა.
Rătcam am dat esit pleba negativul moulenat religiuri toasazarisit, magram mai ez dașeboli a gankorțineba. Da, tu gankorțineba mohta ra riti ikrzaleba da ușat meurit pikri. Rom bednieri igos. Aris obiecturi care mă bebiți aris, ho, da ușat igive, nu, metma qola daiparos, mara meuglis siptili, ho. Agar vagat hodes. Su șavebi una chaitsvas, kartelma kalmargotatsvia ra. Chemi kmario dedestan garboda u seksis shemdego. Da mere iqreboda didi konfliktio. Rogor chans amis gamo dashordnen mere, ho. Es erti te igive ademenis SMS-i. Es chven amaze konda saubari dges. Mkholo dedamtilebi aqurdeben akhalgazda tsqil seksualuri vnebebis gadmontkhvisaso mamamtilebits gaieshmakunebi arianu gtses radiomsmenele ai roguravis aqurdebas itsi de tsoda shevita shesorebas a dedamtilis motivatsia sva ari kho mamamtilis dedamtili uqurebs imito ki ara ro daushat mas ainteresebs es pikanturi detalebi mamamtilis ainteresebs shezleba ainteresebs asakia kiseti ra asakvat andropauzis asa. Da, dedas ra interesia. Dedas shvilis interesia. Rora, neta e mandra mi ar motqdeso tu. Ara, ara, ara. Nu, eti vin mecileba da rogor mecileba chemshis ra. Dakhlebt egari ra. Batonu zurab gvekitkheba radiomsmeneli ramdenat misagebia dghesdghobit kalbatonobis metaseksualuri gakhsniloba mamakatsebtan fikrobt rom es ukherkhulia kartuli mentalitetistvis tu pirikit unda aketo is rats siamovnebas moganichebs maksimaluratho მე ესე გავიგე რომ აქ ლაპარაკი არის ცოლ-ფრონ ურთიერთობაზე, სექსუალურ ურთიერთობაზე. რა თქმა უნდა, რა თქმა პირველ რიგში ამაზეა ლაპარაკი. კონტექსტი ესე დავინახე მე. Და რა თქმა უნდა, მისასალმებელია გასნილობა და ეს წმინდა სამედიცინო პრობლემაც არის, გარდა იმისა, რომ არის სოციალური პრობლემა, წმინდა სამედიცინო პრობლემაც არის, რაზედაც არაერთხელ განმახვილებია ყურადღება. სექსოლოგიაში ამას უწოდებენ მისაღებობის დიაპაზონის გაფართოებას და ეს სექსუალური დისფუნქციისგან განკურნების თვალსაზრისით არის აუცილებელი წინაპირობა. Ამიტომ მხოლოდ მივესალმოთ უნდა ამას ჩვენ. ცოლ-ფულ ურთიერთობებში. თალკე ცხოვრობენ ჩემი მულები, მაგრამ ეს ხელს არ უშლით ჩვენ ცხოვრებაში ჩარევას. Მაინც ახერხებენ ჩვენ შორის კონფლიქტის წარმოქმნას. Მთავარია შეგნებაო, აი კომენტარი ჩვენ. Ნამდვილად ესეა. Რადიომსმენელს. Ნამდვილად ესეა და ოჯახური ცხოვრება ძალიან გავს საერთაშორისო ურთიერთობებს ხოთ შორის რა და აქ სერიოზული დიპლომატიური უნარჩვევების გამომშვება ჭირდება ახალგაზრდებს. Იმიტომ რომ ეს მულები ასაკით ცოტა მეტი არიან და მეტი გამოცდილება აქვთ რა და ამიტომაც ესე იგი ეს დიპლომატიური უნარჩვევები თუნდაც მულების ასე ვთქვათ სხვადასხვა დესტრუქციული მოქმედების განეიტრალების უნარი მშვიდობიანი საშუალება დიპლომატია ეს არის, თორე ომს და ჩხუბს და წივილ-კივილს რა უნდა. ა დღეში ერთხელ მაქვს სექსუალური კავშირი ჩემს ქმართან. Da minde upro khshirat. Ratom araks, ratom ar gvaqs khshirat. Agar vainteresseb gvekitkheba radiomsmenel. Ikneb kmasats dausvat es shekitkva genatsol. Ikneb masats dausvat es sakitkhi shekitkva da mere kide vetsadot gaverqiot ra khteba. Ikneb ragat seksualuri disfunktsia, kho? Albat es ari upro am shemtkhovashi, imtoro at dgeshi etkhel akhalgazdebisatvis es zalyan chota. Შემდეგი შეკითხვა გამარჯობა, დასაშვებია თუ არა პრეპარატი იმ ფაზას მიიღება ექიმის დანიშნულების გარეშე. Საერთოდ იმ ფაზა რეცეპტის გარეშე გამოიწერება, საერთოდ. Და იქიდან გამომდინარე, რომ ეს საკმაოდ უნებელი პრეპარატია, ვიცი ახლა რა გითხრათ, მაგრამ მე ისევ და ისევ, ასე ვთქვათ, გამომდივარ ჰიპოკრატის ფიციდან, იქიდან გამომდინარე, რომ ჰიპოკრატეს ფიცს მე ცოტა განვავწობდი რა. Ის ექიმს მოუწოდებს არავნო და მე ჰიპოკრატეს ფიცში პაციენტსაც შევიყვანდი რა და შენ თავს არავნო რა. ამიტომ რაც ნაკლებ წამალს მიიღებთ უპრაგონოთ რა თქვენი ინიციატივით თვითკურნალობის მიზნით უფრო ჯამთელი იქნებით მათ შორის კესობრივი თვალსაზრისით. მოგესალმებით დიდი სიყვარული თითქმის ყველა წყვილს უნდა იცხოვროს განცალკევებით ოქწერს რადიომსმენელი მაგრამ ცხოვრება ძალიან ძვირია მithumetes ნაკირავე ბინაში ომ. Nu, ვიცოდი რომ ეს კომენტარი იქნებოდა აუცილებლად. Ვეთანხმები, მაგრამ. ყოველთვის არის იმისი საშუალება, რომ მოიძებნოს რაღაც კომპრომისი. Რამე თუ რადიომსმენელები მომართავენ ხოლმე, რომ უფრო ხშირად გავიმეორო ჩვენი SMS ნომერი, ამას გავაკეთებ აუცილებლად 9177 8 დაგვისვით თქვენი შეკითხვები ან გამოგზავნოთ კომენტარები. გამარჯობათ, პენისი მოგვ ძალიან პატარა 7 სანტიმეტრი და თუ შეიძლება ქალთან სექსი მქონდესო.
Zustat ai amasinat la paracop de etet ce pacienți, nu s-a 7 cm conda penisi, hipogonadism conda mas, dar nu e micropenisi e tot de pe magasința arisi, dar e pe tigina clebuba. Povelgoare operații zgareșe, moacher hama, hauga zda, mațul, mațul, smogoana, dar bedenierie. Bedenierie. Vaginismul drosie îți leva o cals orgasmi condeso, mă perebit în schoas așa, le bucură. Mi-a stăs orgasm. Ratma unda, ratma unda, dar vaginismul problema, ai zis, orgasmul mi-a stăs pe gatul lui Bakiar, ai zis, vaginismul e nicale, iar e în zalien la mazebi, zalien sexualul e bine, ai luat acțiune în orgasm, roces. Magra, problema are, ce subrivi actis, vaginalul e sex și ce atareba. Sașo și vierședis, mama, ca să ia soti. Aia sari problema. Da, este problema cu cum ni s-ar amarto da ușat siamă unebistul sa, zăvisitara. Zic, am și un truva și ar amarto a se putea recreativul sexy, zaral deba, siamă uneba, procreativul sexy. Zic, vior moral deba, ho? Vaginalul sexy zgare și calinho, vior da ușul deba. Și orgasm gândiți și se mobilizează. Bătnozul a trămădit la spicii cu aici treaba. Cum sperma schânda chanca gras cu itali perida rame sășeșe xomar are. Sulele a sperma persit sulis cu webis producte bis aștept cu at. Tvale bădu bastan mi marte bashi. Da, că ide scoa factorul bis mukulius magaz de apie sășeșe magaz iară. Ide va să te kit cu var sportsmeni. Vardișop ovoldriurat, mă aseve, xirat maxu sexy, da, xirat masturbirat, kideț. Ce am sportul, xovrebaze, ramenerat, xomari, mukmedepses, xola periu. Aram goniaro, i mukmedos, mă gândam, xola, ce am trebuit, xola, sportul gunchi, rața una sportul i sahe obai coses, aris e chimi, da, ai sportul i e chimi, xola, sam sakit. Abitom, ați asetic, itchituna mi martos. Facutarii gundis sportul echip. Ai smisem, am dat relevantul ceva, am asta dacă au și remit. Tot am mixnat de alură tras, nici ne-au spimozit, ne gada ce mașii ce am schit, hoaze, es diagnozi, da, mi suita. Ram de net gavțele bulean, ratom vitar de bau. Ara, e sali, tanda ulili, a se cuat, manchi, gamitare, bis, manchi, iaris, ra, nu. Sași și iararis. Arari tare, sași și iararis, ubrot. Sași luari droze mimartua, chirurg suna mimartus, urolux. E kim urolog, urolog chirurgie. Tu vin miarit, tu vin miarit. Hoda, saci lui obișnuim, tu ești un agacet de zalien martiv chirurgul ceareva. Martiv. Uvnebel de zalien efectul. Tot are uli SMS, e magram, e magram, e șiner, smiv, tu te ebit. Saga un și dobis, varot da odhitlis, gismet, da, sem gonia čem ze saubropto. Meoreze var amžamat pehpzimet, seksi magus, tan vaginizmi magus. Ver vaherheb sašos garet vaherheb. Pehpzimobit dros nakopse homar imukmedepso. Rameshveleba. Čemi meugle meta titanjeba vidre meo. Icitra, ese ik jaiba. Meore gerari ursulat, es albat pirveli shemtkhova ikneba čem praktikashi. Ertkhel ursulebi da mshobiarebin qolia, mara ai orger ursuli da orger mshobiarobis mere vaginizmi ro momerchino geran konia mekneba. Movides ra impurnalos imshobiaros ger. Da mshobiarobis mere rogots es gogona movida da movarchine, ai ese movarchen magas problema ar ari ra. Erti tsuti gotsa informatsiamde. Ukherkhulia, rodisats amdein tseli adamiani itanjeba da ekimtan ar midis, kvalifitsiure ekimtan. Vistan midis utsodinartan ratsas. Baton zura pa interesebs chvens radio msmenels, arsebobs tora spermis odenobis mosamatebeli raime preparati da gavdivert tsisebs sa informatsias. Mizani ra ari, ratunda spermis odenobis momateba et zainteresua. Etsotaveba. Kargi da. Să informații o gămoșeba, șemdec brundebi 9778 SMS-ebistvis. Agrzaluli khili, Dafnastan da Zurab Marshaniestan ertad. Agrzaluli khili. Klavats eterši vart da ganvagzobt radiomsmenelobis SMS-ebze pasukhobis gatsemas. Chven Facebook-ze shegizliat rom mogvzerot, chveni Facebook misamarti megadzemis dasatsqeshi gitkharit Radio Imedi Agrzaluli Khili dagvimegobrdit. Konfidentsialuroba srulad datsulia, shegizliat gamogzevnot tserilebi piratshi. Mogesalmebit gvzers SMS radiomsmeneli Facebook-ze, siqvarulit mogikitkhavto, didi madloba gismet kholme qovltvis mainteresebs tkveni gadatsemebi, bevri rame gavige visstavle da davi Mă interesează, tu gakt informația, kami gierom, dilit sexy ar șeizleba, uz muzeu, șeizleba, guli gagis gdeso, realuria o esazrio. Sisulele.
მე ვინთხზავს ამას კიხოცებით თუ აი ეს არის ზუსტად გამოხატულება იმ სქესობრივი განათლების დაბალი დონისა რაც საყოველთაო ასე ვთქვათ მოვლენა არის ჩვენთან და მე ვფიქრობ რომ ამ ამოცანის გადასაწყვეტად სქესობრივი განათლების დონის ასამაღლებლად ჩვენმა გადაცემამ სერიოზული როლი უკვე ითამაშა ამ წელწადნახევაზე მეტი ხნის განმავლობაში და ყოველ შემთხვევაში მე შემიძლია სრული პასუხისმგებლობით განვაცხადო ძვირფასო რადიო მსმენელებო დილით სექსი მავნებელი არ არის პირიქით ძალიანაც კარგია სხვა შეს მამაკაცებს დილით ერექცია უკეთესია ვიდრე ღამე როგორც წეს შენერი კაი კიდევ ასეთი შეკითხვა ერთი წუთით ვარ 28 წლის ქალბატონი ციკლის დროს მაქვს საშინელი მუცლის ტკივილი და წელის მუცლის და წელის ტკივილები ვიყავი გინეკოლოგთან ვიმკურნალე მაგრამ არ მაქვს შედეგი ნუ არ ვიცი რომელ გინეკოლოგთან იმკურნალა ისე მე ურჩევდი რადიო მსმენელს ამ მდგომარეობას ქვია მკივნეული ასე ვთქვათ მენსტრუაცია ალგომენორეა ქვია მაგას ესეთი არის ტერმინი უნდა მიმართოს გინეკოლოგ რეპროდუქტოლოგს იმიტომ რომ აი რეპროდუქტოლოგია რა ეს არის გინეკოლოგიის ასე ვთქვათ სუბსპეციალობა განხრა რომლის წარმომადგენლებიც განსაკუთრებით მაღალ პროფესიულად არიან მომზადებული აი ესეთი სახის დაავადების მკურნალობისათვის საღო მშვიდობის ჩემ მეუღლესთან ერთად ვიცხოვრე 23 წელი ოქცერს რადიო მსმენელი ერთი შეხედვით კარგად გრძნობდით ერთად თავს ან მე ასე მეგონა იმ დროს მეუღლის გარდაცვალების 7 წლის შემდეგ ჩემ ცხოვრებაში გამოჩნდა ადამიანი რომელმაც ციცოცხლე გამილამაზა არ ვაჭარბებ 3 წელი ერთად ვარ და ყველა მხრივ ჰარმონიულად ვეწყობით ერთმანეთს მივესალმებით მეტი რა ვთქვა რასასიამოვნო როცა ადამიანი გიზიარებს ამ ყოლას რაღაცა ხდება მაგრამ უბრალოდ რა არის იცით ის რომ აი ესეთი რაღაცები მაინც არის ჩვენთან არა ეს ძალიან დიდ იმედს ასე ვთქვათ აღვივებს ჩვენ გულში ჩვენ რადიო კომპანიასაც იმედი აქვია ხო და შესაბამისად წინვალი რაღაცაა ეს უბრალოდ დასანანია რომ ცოტაა ესეთი SMS-ები აი მეტი რო იყოს მე მაინც მგონია რომ ჩვენი ამ წელწადნახევრის საქმიანობის შედეგად ესეთი SMS-ები მეტი გახდა ბედნიერი ადამიანი მეტი გახდა და ეს უკვე ფიქრობ სერიოზული მიღწევა. რა საინტერესო შეკითხვა, ზოგადად რაიმე თუ იცვლება სექსუალური ცხოვრების დაწყებით ქალის ფსიქიკაში. ბუნდოვნად მახსოვს ერთი გათხოვილი ქალის ნათქვამი, რომ რაღაც შეეცვალა ცუდისკენო. ხოლოდ კარგისკენ იცვლება რა. აი მე შემიძლია გითხრათ აი ტიპიური მაგალითი, აი ვაგინიზმით დაავადებული გოგონა, რომელიც ჩემთან შემოვიდა, ბევრად უფრო ლამაზი იყო, როდესაც სექსი დაიწყო. ვიდრე მანამდე როცა იტანჯებოდა და სექსი არ ჰქონდა და ქალი რომელსაც აქვს სექსი უფრო ლამაზდება, უფრო თავისუფალი ხდება, თავისუფალი რაგაგებით, იცით, მისი ცხოვრება უფრო ხდება მრავალფეროვანი და უფრო ხდება რაღაცნაირად გაჯერებული უფრო ხდება რა. შესაბამისად, მე ვფიქრობ, მხოლოდ კარგია ეს. კიდევ ასეთ შეკითხვა მოგესალმებით ბატონო ზურაბ თქვენი აზრით მისაღებია თუ არა მამაკაცებს შორის სექსუალური თანაცხოვრება როგორ ფიქრობთ საზიანოა თუ არა ეს მათ ფსიქიკაზე შემდგომში ქალბატონებთან სექსუალურ ურთიერთობაში ცოტა გაუგებარი კითხვა არის ესე იგი აქ ლაპარაკი არის ასე ვთქვათ ჰომოსექსუალობაზე არა და რამდენად ესე იგი ჰომოსექსუალობა ხელს უშლის ჰეტეროსექსუალური ოჯახის შექმნას არა მე მგონი ბისექსუალური ნუ იცით რა ჰომოსექსუალობაც და ბისექსუალობაც პრინციპში სამწუხაროდ მათთვის სამწუხაროდ ესე იგი უმრავლეს შემთხვევაში შეუძლებელს ქმნის ჰეტეროსექსუალური ასე ვთქვათ ქორწინების წარმატებულად ასე ვთქვათ შექმნას ჰეტეროსექსუალური ოჯახისა ამას მოწმობს სტატისტიკა ამიტომაც ეს საკითხი ძალიან რთულია და პრობლემატური. სექსის დროს ხშირ შემთხვევაში ვერ ვიღებს სიამოვნებას და ექიმს უნდა მივმართო? რა თქმა უნდა, ანორგაზმია. ფრიგიდულ ქალად ვითვლებიო?
Ну, ახლა მოდი ამ ტერმინს ნუ ვიხმართ, ფრიგიდულობა, საერთოდ უფრო სწორი არის, ფრიგიდულობა უწოდოთ ჩვენ კონსტიტუციონალურ ანორგაზმიას, რომელიც უფრო მძიმე ფორმა არის ანორგაზმიისა. ამ შემთხვევაში შეიძლება სულაც უფრო მარტივი ფორმა იყოს, რომელიც ადვილად ექვემდებარება მკურნალობას. ანორგაზმია ძალიან მრავალსახოვანია. Მისი ფორმებიც ბევრია. შესაბამისად, მკურნალობაც, ასე ვთქვათ, საკმაოდ განსხვავებულია ხშირად, მიდგომები განსხვავებულია, მაგრამ ექიმთან მიმართვა აუცილებელია. ორსულობის დროს რამდენ თვემდე შეიძლება სექსზე გეკითხებიან? იცით, ბევრ ფაქტორზეა ეს დამოკიდებული. მე ან გინეკოლოგიც განსაზღვრავს ბევრ რაღაცას, მაგალითად აი საშვილოსნოს, ასე ვთქვათ, ტონუსი რამდენად მაღალია და ასე შემდეგ. რა და გინეკოლოგმა უნდა უთხრას? რა თქმა უნდა, მე ან გინეკოლოგის არის ბოლო სიტყვა. Da, ise principshi, nu sakmaot, ase vtkvat, sakmaot dido osulobamde principshi shesadzlebelia skesobriu tsxoreba to ar ari ram patologia da rame tsinaamdik chveneba. Bolonde sheleba, metskhre tvemde sheleba. Nu akha metskhre tvemde ar ari sasurveli, da tkmaunda. Ak ise und ise una shevekho sashvilosnos tonus da misai aktivobis periods da. ეს მეან გინეკოლოგის საზღვას ყველაფერი. 16 წლის ქალიშვილი ვარ. თითქმის ყოველდღე ვარ დაკავებული ონანიზმით. მითხარით, რამეს ხომ არ ვავნებ თავს? ორგანიზმი მთხოვს ამას. არაფერს არ ავნებს, ორგანიზმი ნამდვილად თხოვს, იმიტომ რომ 16 წლის ასაკი ეს, ასე ვთქვათ, თინეიჯერული პერიოდის რო იტყვიან პიკია. ეს არის მოზარდობის ჰიპერსექსუალობის, ასე ვთქვათ, პიკი და ამიტომაც ეს ბუნებრივია. გაივლის ეს ყველაფერი. ბავშვი გავაჩინე საკეისრო კვეთით. მას შემდეგ ორი წელი გავიდა. სექსის დროს ტკივილის შეგრძნება მაქვს ნაოპერაციებზე, მაგრამ ეს არ ხდება მუდმივად. მაინტერესებს, რამდენად სერიოზული პრობლემაა. იცით რა, სექსის დროს არანაირი ტკივილი და დისკომფორტი არ უნდა იყოს. თუ არის ტკივილი სქესობრივი აქტის დროს, ეს უკვე დისპარეონია და ამას ნამდვილად ჭირდება მკურნალობა ექიმ სექსოლოგთან. ეს სექსოლოგი დისფუნქციაა, იცით. გინეკოლოგთან კი არა, ექიმ სექსოლოგთან. ჩემი მეუღლე მეხება პირით ასოზე. ეს ურთიერთობა ნორმალურია? გეკითხება რადიო მსმენელი. სავსებით. სავსებით ნორმალურია. სავსებით ჯდება. თუ ეს მისაღებია ორივე პარტნიორისთვის, ესე იგი ეს არის მისაღებობის დიაპაზონის უფრო, რა თქმა უნდა, ფართო სპექტრი, რაც არაფერი ცუდი მაგაში ნამდვილად არ არის. ა ჩვენ შემოგვეხმიანა რადიო მსმენელი, რომელმაც მოგწერა, რომ რელიგიური ვარო და კაცისკენ აღარ ვიყურებიო განქორწინების შემდეგ. არა, მეორე ქორწინების წინააღმდეგი არ ვარო, მაგრამ ამ ეტაპზე ვერანაირად ვერ ფიქრობ სხვაზეო. Ну, усуловოთ, გამოჩდეს ეს ადამიანი და ეფიქროს სხვაზე და იმ სხვასთან იყოს ბედნიერი. აი ეს არის ჩემი სურვილი, ძალიან დიდი სურვილი. ძალიან დაჟინებული ყავს ერთი რადიო მსმენელი, რომელიც გთხოვს, რომ მის პირად ცხოვრებაში მივიღოთ მონაწილეობა. ძალიან გთხოვთ, მირჩიოთ რამე. ვარ 26 წლის, ბავშვობის მეგობარი ჩამევარდა გულში 2-3 წელია უკვე. გოგო მეუბნება, მეგობრობის გარდა სხვანაირად ვერაფრით ვერ შემოხედავდა. პირად გრძნობებს, დიდი ხნის ნაცნობობას ნუ გადააყოლებო. უკვე 3 თვეა ასე დავშორდით. მინიმუმ 1 წლიანი დრო მოითხოვა სერიოზული ურთიერთობისთვის და მეც დავანებე თავი. შეკითხვა. დავუჯერო? მართლა სჭირდება დრო, თუ ძლიერი ფარული უარია? საერთოდ მამაკაცი, რაც მეც დაუჯერებს ქალს, უკეთესია რა. არაფერს წააგებს, შეიძლება მას ეჩვენება, რომ ამ შემთხვევაში, ესე იგი ტაქტიკურად შეიძლება წააგებს, მაგრამ ესე იგი რა არის, იცი, ეს კოლიზია არის ტაქტიკასა და სტრატეგიას შორის. ხანდახან ტაქტიკური უკან დახევა ჯობია, იმიტომ რომ ეს გაძლევს სტრატეგიულ უპირატესობას რა და ნუ მე მგონი მამაკაცები სტრატეგოსები უნდა ვიყოთ რა. დაუჯეროთ ქალებს. სექსის დროს ჩემი მეუღლის ასო ხან რბილდება, ხან მაგრდება. რას უნდა ნიშნავდეს? ერექციის დარღვევას. ეს ნიშნავს ერექციის დარღვევას. ანუ მოსასვლელია. მოსასვლელია, რა თქმა უნდა. თუ ამას სისტემური ხასიათი აქვს, რა თქმა უნდა. თუ ეს მოხდა ერთხელ, ორჯერ და მე ყველაფერი კარგად არის, რა თქმა უნდა, აფეც არის. ძალიან გთხოვთ, მიპასუხეთ, რამდენად ნორმალურია 1 საათის განმავლობაში სექსი? ძალიან ვიღლები, მეუღლე კი ტონუსშია. არ არის ნორმალური. ბევრია. ქალიც დაიღლება და ხო და გწერს ქალი და ვიღლებია. არ არის ნორმალური, ესე იგი აქ რა ხდება? აქ უკეთეს შემთხვევაში არის ეკულიაციის გაძნელება, ანუ სპერმის დანთხევის გაძნელება.
Nu, uare și întrebași și eu de bluba țării, spermas vergamu, cum s-a măcat, ver orgasm se vera acțe, s-a măscuit aneocolitorul sindrom. Igor Nebas? Igor Nebam, olia, șiri arari, șiri rotcoat arari, magram olia, da, are erti, da, Igor Nebara. Var urmuți de samit lis cali. A, vgrțunob sim, bolodros, vgrțunob sim șrales. Raz mirce obdită. Nu, e diagnozia, e sexualul disfuncția, e saris lubricatis nacleuba cuia mangas. Sam curnalua, e kim sexolog, ta n-am de la timitoru. E telerig disconforțițiu, sexis droșie, libat kivilis mizezic, artesta, orgasmis mihcevașic, hărșe ușlis. Gătili, dasul de drăvă în delegată se mă, ce înțoacior se seme sebe țamov zuret, da. Hetsmet lambdia sagis mozardebi, qoveli shemtkhovisatvis moatsilet radio mozardebs.